თქვენ იყავით ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ეუთოს თავმჯდომარე 2008 წელს ახსენეთ კიდეც ეს პერიოდი, როდესაც რუსეთი თავს დაესხა საქართველოს. ისიც მახსოვს ფრანკ კოლეგასთან ერთად, როგორ დაფრინავდით თბილისსა თუ მოსკოვში ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მისაღწევად. 2014 წელს კი, როდესაც რუსეთმა ყირიმის ანექსია და აღმოსავლეთ უკრაინის რეგიონების ოკუპაცია მოახდინა, ფინეთის პრემიერი ბრძანდებოდით. აი, დღევანდელი გადასახედიდან მიგაჩნიათ თუ არა, რომ დასავლეთმა სერიოზული შეცდომები დაუშვა რუსეთთან პოლიტიკაში? In 2008, yes. 2008-ში დიახ. 2014-ში დიახ. 2022-ში არა. ჩვენ 2008-ში ძალიან სუსტები ვიყავით. ჩვენ დავუშვით აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში ორი გაყინული კონფლიქტის ცხელ ფაზაში გადატანა. 2014-ში ჩვენ ძალიან სუსტები ვიყავით და ყირიმის ანექსიის პასუხად სათანადო რეაგირება ვერ მოვახდინეთ. მაგრამ ახლა 2022-ში ჩვენ სწორ ნაბიჯებს ვდგამთ. სანქციების კუთხით, სოლიდარობის ხარისხით, ფინანსური დახმარებისა და შეიარაღების მიწოდების დონით. And also in terms of armament.